მოგესალმებით. არჩევნების შედეგებით, ოპოზიციის პროტესტით, მოწოდებით და კვირას დაგეგმილი აქციით დაუმორჩილებობა არის გამოცხადებული. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა ამ მოთხოვნას გარკვეულწილად საფუძველი იმ არჩევნებში დაფიქსირებული დარღვევიდან გამომდინარე და შესაძლებელია თუ არა პროცესების შედეგები გადავიდეს ქუჩაში? მოგესალმებით. მე მინდა თავიდანვე განვაცხადო, რომ საქართველოს ყავს უკვე საუკეთესო პრეზიდენტი ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის სახით. მე ვფიქრობ, რომ აქ არანაირი ეჭვი არ არსებობს იმისა, რომ არჩევნები ჩატარდა არასწორად. შედეგი იყო 60%, 40% შედარებით, აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, არანაირი საფუძველი არ აქვს ოპოზიციას პროტესტი გამოხატოს და არ ვფიქრობ იმას, რომ მათ რაიმე სახით უნდა პროტესტი გადაიტანონ ქუჩაში. თუ გადავხედავთ მათ მოთხოვნებს, ცალსახად ჩანს, რომ მათ ეს დაგეგმილი ჰქონდათ, როგორც არ უნდა ჩამთავრებულიყო ეს არჩევნები, ისინი მაინც გამოვიდოდნენ ქუჩაში, განაცხადებდნენ პროტესტს და მოუწოდებდნენ ხალხს დაუმორჩილებლობისაკენ. თუ შევხედავთ მის სააკაშვილის გამოსვლას, უცხო ქვეყნის მოქალაქე, ჯერ არ ვიცი როგორ აკეთებს ამ განცხადებას, რომ მოუწოდებს ხალხს დაუმორჩილებლობისკენ, ეს არის დანაშაული. უცხო ქვეყნის მოქალაქე შემოდის და ასეთ განცხადებებს აკეთებს. ასე რომ მე საფუძველს ვერ ხედავ იმ პროტესტის, რასაც ისინი აცხადებენ. ბანანს ერთ-ერთი მოთხოვნა არ მხოლოდ ოპოზიციის, თუშინ ქართულმა მარშრუტს გააშკარა, ეს არის გამგებელი საპარლამენტო არჩევნები. ზოგადად ფიქრობთ თუ არა, რომ ხელისუფლებას შესაძლებელია მოუწიოს ამაზე წასვლა? რა შემთხვევაში შეიძლება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დადგეს დღის წესრიგში? მე კიდევ ვიმეორებ, პროცენტები არის ისეთი, რომელიც არ გვაძლევს საფუძველს იმისა, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს. არანაირი ეჭვი არ არის ამაში, რომ როდესაც ასეთი 20%-ით არის განსხვავება ოპოზიციის კანდიდატსა და ხელისუფლების კანდიდატს შორის, მე ვფიქრობ, რომ აქ არც უნდა იყოს საუბარი ვადამდელ არჩევნებზე. თუმცა არის ეს გაცხადებული არა მარტო გაერთიანებული ოპოზიციის, არამედ ქართული მარშის მხრიდანაც. მათ გააკეთეს განცხადება, რომ დააყენებენ ამ მოთხოვნას, რომ უკვე დააყენეს და თუ არ იქნება გაზიარებული, მაშინ გავლენ ქუჩაში. ეს არის მათი მოთხოვნა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კიდევ ვიმეორებ, რომ ხელისუფლება გააკეთებს. მათ შეუძლიათ გამოვიდნენ პროტესტი განაცხადონ, ქუჩაშიც გამოვიდნენ, მაგრამ ეს უნდა იყოს კანონის ფარგლებში. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება იმოქმედებს კანონის და შესაბამისად. მართლობა გუნდმა რა გამოცდილება მიიღო ამ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე და საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით ფიქრობთ თუ არა არის მკაცრი გადაწყვეტილებები მისაღები? დაგეთანხმებით, ხელისუფლებამ არაერთხელ განაცხადა, რომ იყო შეცდომები დაშვებული, რა თქმა უნდა, ეს შეცდომები უნდა გამოსწორდეს, თუნდაც საკადრო მიმართულებით, მე ვფიქრობ, რომ აქ სერიოზული გადაწყვეტილებებია მისაღები. ძალიან ბევრ საკითხს შემიძლია შევეხო, სადაც ხელისუფლებამ შეცდომა დაუშვა, ეს აღიარა და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან კარგი, წინ გადადგმული ნაბიჯი და ეს შეიძლება დავინახოთ როგორც პოზიტივი. აი მაგალითად, რა იყო ძირითადი შეცდომა, რაც უნდა გამოასწოროს ამ შედეგების შემდეგ? პირველი მე მინდა გითხრათ ის, რომ საქართველო არის ძალიან პატარა, ყველამ კარგად ვიცით ჩვენს გვერდში ვინ არის, ჩვენი მეზობელი, ახლობელი, ნათესავი, თუ სად იდგა, რას აკეთებდა და ამ შემთხვევაში არის ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, რომელიც უკეთეს პოზიციებს იკავებს, რომელიც იყვნენ ჩვენს წინააღმდეგ, უკეთეს პოზიციებს იკავებს და ამას საზოგადოება ხედავს და მე ვფიქრობ, რომ აი ეს პროცენტი, რომელიც გაზრდილია, გარკვეულწილად ამანაც განაპირობა.
ამას თავისთავად ცხადია, ამაზე ყურადღება უნდა გაამახვილოს ხელისუფლებამ. მე ვფიქრობ, ეს იყო ერთ-ერთი შეცდომა, რომელმაც ჩვენ აი ამ ეს ნაციონალურ მოძრაობას ეს პროცენტი ამ დონეზე აუწია. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები აქვს ამ კუთხით გადასაქმელი ხელისუფლებას, არა მარტო ამ კუთხით, ძალიან ბევრი თემაა, რომელზეც სჭირდება მოქმედება და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი იქნება მოყვანილი სისრულეში იმ თვალსაზრისით, რომ დაპირება, რომელიც მიიღო ხალხმა, რომელიც უკვე მართლაც მომწიფებულია პოლიტიკურად, ის დაპირებები აუცილებლად უნდა შესრულდეს. ის შეცდომები, რომელიც იყო დაშვებული, აუცილებლად გამოსასწორებელია. გულისხმობთ ყოველ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც ამჯერად მმართველობაში არიან? მოდი ესე ვქნათ, სუმთლად მაღალ თანამდებობებს თავისთავად ცხადია, აქაც შეიძლება რაღაცა საუბარი, მაგრამ აი დაბლა უფრო ჩაშლილად დაბალ პოზიციებზე ჩვენ ხვდებით ისევ იმ ადამიანებს, რომლებიც იკავებდნენ პოზიციას მაშინ ნაციონალური მოძრაობის დროს, ეს არაფერი ამაში ცუდი არ არის, მე მინდა, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც გამოირჩეოდნენ რადიკალურად ხელისუფლების ყველა არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ, ისევ ისინი პოზიციებს იკავებენ და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ამას ძალიან დიდი ყურადღების მიქცევა სჭირდება და ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც მართლა იბრძოდნენ იმ სისხლიანი ხელისუფლების ჩამოშორებისათვის და ვინც იდგნენ იქით მხარეს და ჩვენ გვებრძოლებოდნენ, ისინი უფრო უკეთეს პოზიციებში არიან და ზოგიერთ შემთხვევაში კიდევაც მიუთითებენ იმ ადამიანებს, რომლებიც ბრძოლობდნენ 2012 წელს და კიდევ შემდგომს. ეს ამას ხედავს საზოგადოება კიდევ ვიმეორებ, ჩვენი პატარა ქვეყანა ვარ და აქედან გამომდინარე თითოეულმა ადამიანმა ვიცით, ვინ რითი სუნთქავ და ვინ როგორ მოქმედებდა და ეს ყველაფერი გაღიზიანებას იწვევს და მე ვფიქრობ, რომ ეს თემა შემოსაბრუნებელია და იმ ადამიანებს საკადრისი თანადგომა სჭირდება, კიდევ ვიმეორებ, ვინც ცოტათი დასცილდა ქართულ ოცნებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი შემოbrunდება და ჩვენ მათ საკადრისად კიდევ ვიმეორებ, უნდა დაუდგეთ გვერდში. მე ვფიქრობ, ეს არის მორიგი მათი მცდელობა, დეზინფორმაცია საზოგადოებრივ. მე არ მგონია, რომ ამას გქონდეს რამე ფართომასშტაბური აქციები მოიცვას ამან, იმიტომ კიდევ ვიმეორებ, ეს არასწორი დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ, მათი დეზინფორმაცია, მათი ტყუილები, ყველაფერი გასაგებია საზოგადოებისთვის და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ამას არანაირი ფართომასშტაბური დატვირთვები არ ექნება. ეს აბა რა უნდა უთხრან ახლა მათ საზოგადოებას? ხო, წააგეს და წავიდნენ და დატოვეს, ეს არაფერი, ეს არის ჩვეულებრივი მათი ესეთი არასწორი მიმართულება და ვითომ და რაღაცას წარმოადგენს, რამდენიმე დღე ალბათ გაგრძელდება ეს პროტესტი და ის იქნება ჩაჩუმდება, როგორც ყოველთვის ხდებოდა ხოლმე. ავლობის რეზიდენციასთან დაკავშირებით სოციალურ ქსელებში არის გარკვეულად საუბარი, რომ შესაძლებელი რაღაც სპორტული დატვირთვა მიიღოს ამ შენობამ. თქვენ რას ფიქრობთ ამ შენობასთან დაკავშირებით და შესაძლებელია თუ არა თქვენ როგორც სპორტის სფეროს წარმომადგენელს ამ კუთხით იყოს საუბარი? შესაძლებელი ყველაფერია, ამაზე ფიქრი არის საჭირო, ეს არ არის უბრალო შენობა, ნამდვილად მართლა მასშტაბური და ქვეყნის სახესაც შეიძლება წარმოადგენდეს ისეთი შენობა ნაგებობა და აქედან გამომდინარე ამას ერთი ხელის მოსმით ამის გადაწყვეტა არ შეიძლება, ეს იქნება სპორტულ დანიშნულებას მიიღებს მუზეუმი, იქნება სასტუმრო თუ სხვა დანიშნულებას შეიძენს ეს შენობა, მე ვფიქრობ, ფიქრია საჭირო, თუმცა თუ სპორტული მიმართულებით იქნება ამაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ სახელმწიფოსთვის რაც იქნება უფრო უკეთესი, ის გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ქვეყანამ. ასე რომ ამაზე ფიქრია საჭირო. ამ შენობას განსაკუთრებული დანიშნულება უნდა მიენიჭოს.